Misho, Sulukhia. Mishas გამოცდილება არის მისი პლუსი, თუმცა არის მისი ძალიან დიდი მინუსი, იმიტომ რომ რაც მიშას აქამდე უკეთებია, მე არ მომწონს. Შენ მოიგე. მოიგე სულუხი. მისი თავდაჯერებულობაც ხშირად გადამეტებულია და ეს არ არის კარგი, შეიძლება ამან ცუდი როლი ითამაშოს. Შენ კონკურენტი თავარი ვინ არის? როგორ ფიქრობ? ჩემი კონკურენტი არც ერთი არ არის ბიჭებში მე ვთვლი. გააქვს პრობლემები ჩემი აზრით გემოვნების, რეპერტუარის შერჩევის. Mishas ნომერი ყველაზე უფრო ორიგინალური და საინტერესო შეიძლება გამოდგეს თელ კონცერტზე. ძალიან სარისკო სიმღერა გვაქვს შერჩეული. კარგი სიმღერაა. გონია რომ ძალიან მოეწონება მაყურებელს და ისე მოეწონება რომ შეიძლება შანსიც არ გამიტოვოს რომ Misha არ გადავიყვანო შემდეგ ტურში. Ein heller Schein im Firmament.